საუზმე პრეზიდენტთან სააკაშვილი მოულოდნელად ეწვია გორის სოფლებს, სოფელ შინდისში. მასთან შეხვედრა მოსახლეობის დიდმა ნაწილმა იმ უბრალო მიზეზის გამო ვერ მოახერხა, რომ არავინ არაფერი იცოდა. თუმცა სოფლის 80-მდე მკვიდრივი სოფლის ცენტრში პრეზიდენტის სანახავად მივიდა, მოგვიანებით მასთან ერთად ცენტრალურ მაგისტრალზე მდებარე გუდვილში მოხვდა. ორი შოკოლადი, პეფსი და ჰამბურგერი ამ მენიუთი გაუმასპინძლდა პრეზიდენტის შინდისელებს. მოგვიანებით საინფორმაციო სააგენტო ინფო 9 სუპერმარკეტის მენეჯერმა განაცხადა, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მათ თითო სულზე 15 ლარი გადაუხადა. სადიყავი ხალბატონ, ქარელის რაიონში გაიხსნა ახალი მექანიზაციის ცენტრი და პრეზიდენტი იქ იყო? კი. და როგორ კმაყოფილიყავთ პრეზიდენტთან შეხვედრა? პრეზიდენტთან შეხვედრის კმაყოფილები ვართ, მაგრამ მომავალში რა იქნება არ ვიცი. ავტობუსი წავიყვა ეს სოფლიდან, ესო ისაა ჩვენი სოფლის ავტობუსი არის. გინდო და გვაინტერესა და პრეზიდენტი რა სიტყვოდა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს იხდის, როგორც ანუ არის სამინისტროს ეგიდით. დიო. და ვიცით რომ თითოეულ მოსახლეზე დაპატიჟეს და გადაიხადეს 15 ლარი.